დღეს ტარდებოდა ზესტაფონში ტურნირი ჯიუდოში და მე დავიკავე პირველი ადგილი და ძალიან მოხარული ვარ. ხევადა ტურნირში მივიღე მეორე ადგილი და შემდეგ შეჯიბრებაზე ვეცდები რომ პირველი ავიღო. კაი მოწინააღმდეგეები შეხვდა. და ვეცდები რომ შემდეგ შეჯიბრებაზე პირველი ადგილი ავიღო. კლუბი ფალავანი უკვე მერვეთ ატარებს დავით ღავთაძის სოვნის ტურნირს, რომელიც არის რესპუბლიკური ტურნირი. ტურნირზე მონაწილეობა მიიღო 12-მა რაიონმა. ფოთიდან დაწყებული, ფოთი, ზუგდიდი, ქუთაისის 4 გუნდი არის, წყალტუბო, საჩხერე, ჭიათურა და სადღაც 150 კაცამდე მოიყარა თავი სპორტსმენებმა. შეჯიბრი მიმდინარეობს. რომიქვიან მოწესრიგებულად, არაფერი ისეთი არ ხდება. ბავშვები ღებულობენ გამოცდილებას და დიდი მადლობა მინდა გადაუხადოს ზესტაფონის რაიონს, ზესტაფონის გამგებელს, სპორტის სამსახურის უფროს, ყველა იმ ადამიანებს, რომლებმაც გვერდით დავიდგენ და აი ეს ლამაზი ტურნირი აჩუქეს ზესტაფონს. დიდი მადლობა მინდა აგრეთვე, რა თქმა უნდა, პირველ რიგში სპონსორობას ვიწევს ამ შეჯიბრს ბატონ დავითის შვილები, ავთო და ამირან ხავთაძეები. და ყოველ წელიწადს არის ეს ტურნირი ტრადიციული.